ბავშვიმ შვენივნა და არაფერს არ უჩიოდა. გათენდა ერთად ერთი დღე 21 იანვარი და გახდა ცუდად. და იქვე გადავიყვანეთ სასწრაფოდ და იქ გითხრეს, რომ ბავშვს პრობლემა აქვს და გადასაყვანიაო გითხრეს. თავიდან ამირანი მოხვდა ჩვენთან კლინიკაში პარკუჭოვანის სისხლჩაქცევით, მწვავე ოკლუზიური ჰიდროცეფალია ჰქონდა და ურგენტულად დრენაჟი იქნა დაყენებული და ის იმ მომენტში სიცოცხლის გადამრჩენელი პროცედურა იყო. მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიაზე გამოვლინდა იშემიური ინსულტი, ჩატარდა MR ანგიოგრაფია და დაისვა მოიამოიას დაავადების დიაგნოზი. 13 წლის ბავშვი, რომელიც იაშვილის სახელობის ბავშთა კლინიკაში მოთავსდა, დიაგნოზის დასუსტებისთვის აუცილებელი იყო დიგიტალური ანგიოგრაფიის შესრულება, რომელიც წარმატებით შესრულდა. აღსანიშნავია ის, რომ დიგიტალური ანგიოგრაფია იაშვილის სახელობის ბავშთა კლინიკაში პირველად გაკეთდა და დადასტურდა მოიამოია. მოიამოიას დაავადება ეს არის საკმაოდ იშვიათი დაავადება. და გულისხმობს თავისპინის მკვებავის სისხლძარღვების პროგრესირება დაზიანებას. დღემდე უცნობია კონკრეტულად რა იწვევს ამ დაავადებას. მობილიზებული იყო მთელი ძალები, მათ შორის ევექსის რამოდენიმე კლინიკიდან. პირველ რიგში იაშვილის კლინიკაში ჩავატარეთ დიგიტალური სუბტრაქციული ანგიოგრაფია მირზა ხინიკაძესთან ერთად, ბატონ ნიკოლოზ საინიშვილთან ერთად ჩავატარეთ კომპიუტერული ტომოგრაფიული პერფუზია, რომელზეც დადგინდა, რომ არჯვენა შიგნით საძილე არტერიის 99%-იანი სტენოზია. 1%-ს ატარებს ნომინალური სისხლისგან, რომელსაც უნდა ატარებდეს ეს სიზარღვი. ერთდროულად ჩატარდა თავისტვინის პერფუზია და მაგისტრალური ინტრა და ექსტრაკრანიული არტერიების ანგიოგრაფიული კვლევა. რამაც მოგცა საშუალება შეგვეფასებინა, როგორც თავისტვინის და ტვინის გარე ექსტრაკრანიული არტერიების ანატომია, ასევე ტვინის ქსოვილის სისხლმომარაგების დეტალები. აღნიშნული პათოლოგია, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია ის, რომ პაციენტი გახლავთ ახალგაზრდა ასაკის და მან უნდა შეინარჩუნოს ცხოვრების ხარისხი. აქედან გამომდინარე ჩატარებულ გამოკვლევას, რომელიც შესრულდა 640 სლაისიან ტომოგრაფზე, დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან იძლევა საშუალებას, რომ სწორად დაიგეგმოს შემდგომი მკურნალობის ტაქტიკა. კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაშიც მიმართეთ მეთოდს, რომელიც გულისხმობს საფეთქლის ზედაპირული არტერიის ფიქსაციას თავისტვინის ქსოვილთან და უბანში, სადაც კვება არის შეფერხებული, სიზარღოვანი სურათი არის შესუსტებული ამ დაავადების ფონზე, მოხდეს ახალი სიზარღვების წარმოქმნის სტიმულაცია. თუ გითხრეს ექიმება, ძალიან შოკში ვიყავთ. არ გვეგონა თუ ან გადარჩებაო, ან ყველაფერი აგვიხსნეს რა, შეიძლება კომაშიც ჩავარდნილიყო, ან ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვიყავით. ჩვენ ჩავატარეთ პიალური სინანგიოზი, გამოყოფილი იქნა ორივე ტოტი და ის ზუსტად იმ ადგილას, სადაც ეს არტერია ორკაპდება, ყველაზე დიდი შანსი აქვს, რომ წარმატებული ანგიოგენეზის პროცესი დაიძრას და შესაბამისად ზუსტად ეს ადგილი ჩაყერებული იქნა პიალურად. თვითონ ტექნიკურად შეიძლება ეს ოპერაცია რაღაც ზესირთულის არ არის, მაგრამ გაცილებით უფრო რთული იყო სწორი დიაგნოზის დასმა, იმ კვლევების ჩატარება, რა კვლევებიც ჩვენ ჩავატარეთ ამ პაციენტთან მიმართებაში. მომავალში ეს მკურნალობა დრამატულად ამცირებს იშემიური ინსულტის განვითარების რისკს. კარგი ფაქტია, რომ ეს ოპერაცია შესრულდა ნეიროქირურგების და სიძაღთა ქირურგების ერთობლივი ჩარევით და ვფიქრობ, რომ ამ ხაზით ასეთი მიმართულებით სვლა გააუმჯობესებს და ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს ზოგადად მედიცინაში. თუმცის გავლის შემდეგ ყველაფერმა კარგად და წარმატებით ჩაიარა და ვეჩვევით ყველაფერს, გავდივართ ნელ-ნელა, კარგად გრძნობს თავს, რა რისიც ეშინოდა ისიც დასწრია.